Αλεξανδρούπη, τον Ιατρική Σύλλογο μα, να μάθει το καθημάδα. Ο Αλεξανδρούπη. Την είμαι εδώ παγάτσι, να σου πει του ρομπιστού. Μπορεί να του κόβει να τσχατεύει του σκάνδαλου.
ეს დებატი რესპუბლიკო და რესპუბლიკო რო საზოგადოებრივი წინაშე ახსნა ის თუკეთის გაუგებრობებიც კი რაც შეიძლება ჩემი გეგმაა თუმცა საზოგადოებრივი ეს იყოს მნიშვნელოვანი ჩემი კაფეო მესიჯი ხა თაც გინდა თუ ძალიანი იყოს არის ის რომ ჩვენ დაბადება საქართველოს დაბადება საქართველოს აფხაზებთან რომელიც არის ჩვენი ტერიტორიის ნაწილი ერთიანი სახელმწიფოებრივი პოლიტიკური ადმინისტრაციული სიმსე მათმა და ჩვენთვის მისაღები ვერ შევქმნელი როგორც კი დაიშალა საბჭოთა კავშირი ჩვენ შორის ბეჭდ გაუცხოვრებები კი ჩატარდა რაღაც კი არჩევნები და შემაგავ რეფერენდუმი ჩატარდა მაგრამ თუ ჩვენ ამას თუ ჩვენ გვინდა აი ამ რეფერენდუმ დარჩენებით ფონს დავიდეთ არა არაფერს არ მივახცევ ამის შედეგი მაგალითი არის კოსოვო კოსოვოს არ ქონია არანაირი სტატუსი სერბეთში ხო თამის ეს გასაგებია სოფლიო უყურებს ჩვენ უყურებს ჩვენ არა წარსულში დასვაკეთებდით, ამიტომ ახსენე დავით აღმაშენებელი თუ კი 18 წელი იყოს. აი ეს საკეთებს. იყო თუ არა შეცდომა თქვა ფაზეს რომ დამოკიდებულება საქართველოს შემოგვიმოში არ ყოფილა აფხაზეთი. და ყველა მოგედავართ რომ 1918-21 წლამდე. ხო, ამიტომ იყო საქართველოს. ეს ეს ფაზა მოყვება ფრაზას საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. აი საკე ტექსტზე რა ლაპარაკობ რა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რა ლაპარაკობ. ჩვენ თაობა არ არის ხო? ხო, ამგაზია. ჩვენ თაობას, ანუ ვისაც ბევალება ქვეყნის მოწყობა ჩვენ გვაქვს მოცემულობა რომ საერთაშორისო სამართლით საქართველოს ტერიტორიის უფლება დაცულია მათ შორის აფხაზეთში ხო შემოფარგლულია აი სანამ სახლივითა და კედლები სახურავი კარგად და შიგნით არა გაქვს მოთახები და სათულები ანუ გეუბნება საერთაშორისო სამართალიო შენ დაცული ხარ ეს არის შენი ტერიტორია მე ვაღიარებ ამას შიგნით როგორ აპირებ მოწყობას ამიტომ მე ვთქვი რომ ერთადერთი ბოლო გამოცდილება ჩვენ თაობას რომელიც დღეს ხელისუფლებაშია და რომელიც მართავს ბოლო ფასის გარანტიას საქართველოს თაობას გულისხმობ როგორც პოლიტიკურ თაობას მათ ჩვენ სამწუხაროდ ერთიან სახელმწიფოში გამოსტინება აფხაზებთან მათი ნებისა და ჩვენი ნების თანხმედრაში. თო სათავოში თანხმედრა იყო. ძალით იყო, ძალით იყო, ვიღაცა მოძებნა და ამის თავს მოახოთ, არა? აფხაზებთან ქართველები შვიდობიანად ცხოვრობდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე და საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ თქვენ ხო ხდებით რატომ პატარა რა გამოიწვია გაღიზიანება? როდესაც თქვენ თქვით რომ მარტო საბჭოთა კავშირის პერიოდში ქონდათ ყველას გაახსენა რომ რატო ქონდა მარტო საბჭოთა კავშირის გამოიწვია. ხო და საბჭოთა კავშირის დაშენება. ჩვენი თაობა, ერთი კომპონენტი, რო თაობა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დამოუკიდებელ საქართველოს თუ ხალხ თუ ადამიანს უნდა შეერთოს ეს ხო იქოიყონა თქვენი რომ დამოუკიდებელ საქართველოს იქოიყონა თქვენ მარტო საბჭოთა კავშირში ქონდა და გაიხსნა ფორმატი გაიგო რუსეთსა და მოსკოვში დამიწობ კი ასმიხენებია ამიტომაც გერაბარამიძე გაიგო რომ არეცით და უცნაურად არა პრობლემა უცნაურად დაrashო პიონდარ და მანდაუხებიათ მე არ მეუწავ და უბრალოდ ფასეთქოს მეტყოლი ნეტავით მეტყა იმ ნახევარი წუთიდან ამ კონფლიქტზე რაც ვიცი მე თუმცა ზოგადად არის უცნაურად ნამდვილად ის გამინდა რომ სწორედ ამაში ამიტომ აგუფი კარადაჟენიტეს თქვენ თვითონ ხარ ეს მისოთ კითხვებს რომელიც ნათქვამი ქონდა კონფერენციაზე ანუ ამაზე ქონდა გამოსვლა და თქვი რატომ არის საჭირო ახალი მოდელზე ფიქრი რომელიც საქართველოს განოცნებაში არ არის თქო ქონდა საბჭოთა კავშირის განოცნება ავტონომიური რესპუბლიკა საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა ან ფაქტ მეორე განოცნება ყოველ ჩვენ ზემოდები ეს არის რუსეთის მიერ აფხაზეთს არეკოს აღიარება ეს რუსეთმა გააკეთა გვაქ სხვა რა კიდე გვაქ არჩევანები და მე ვამბობ, ჩემი აზრით, მომავალში როცა აფხაზეთის სიტუაცია დაზარდება, მშვიდობა და ამგერბან დობა იქნება, მოსახლეობის აგრესიული კონფლიქტები და სამი წელი გავაკეთეთ, შემდეგ ეტაპი უნდა იყოს უკვე რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ფიქრი, როგორი მოდელით ვაპირებ ჩვენ სახელმწიფოში აფხაზეთთან მოცხოვრებას. ნუ დღეს რომ მოცხოვრებ, რა ამის თქვა ხო შეიძლება იმის გარეშე რომ საქართველოს დამოუკიდებლობა საქართველოში არ ხარ. იმიტომ რომ აი ამ ფაქტს ხო ზანაშთან მაგრამ როცა მე ვაპარაკობ არა უკვე ეს რას მე ხა მოყევი ხო ხო შეიძლება დაკიდანა ეს ამაგე კრიფა არა საკმაოდ ძველი ნიუსი იყო იქ ეგეც იყო რას თქვა ხო რა ხო და მე თუ ესეც იყო მაშინ ფელვარების საფუძველი არასდროს არანაირი თუმი 25 წელია არა საფუძველი რა არის თქვენ ბევრი მინისტრი და წარმოიდგინეთ ახლა როცა ეს თუ გავრცელდება ეს განცხადება რუსულ პრესაში აფხაზურ პრესაში ამან ხო შეიძლება არგუმენტები ისაა ხო ამაზე როცა მინისტრმა თქვა რომ აფხაზეთი დამოუკიდებელი საქართველოს შემოგვიმოში არასოდეს ხო ეს ქართული მინისტრი ხა თქვენთან თეატრში ამის თეატრში კიდე თეატრში ამის კიდე თეატრში გამოდის ამბობს ესე არა რა არის თქვენს უბრალოდ შეულოვანი 25 წელი რას ამბობ მე თუ ერთი თუ კი წამოწევი არა ჩვენ შეულოვანი ამას მე ჩვენი ოპონენტები როგორ და რამდენი ხე ამიტომ არის რუსეთში ამას აი ისე ეს რუსეთში ხარ ჩაჩენი არ გეწინოს რა მე ევროპაში მიყურები რა ყველა ჩემი ოპონენტი ხოდ რუსეთზე ლაპარაკობს მეტი არაფერზე და ხალხო რუსეთში ეს არის ჩვენი ამ შემთხვევაში არა ხო ლაპარაკობ მომავალზე
ხელოპარაკობ ისეთ პერსპექტივაზე, სასავ ჩვენ ფაფეხი გადადგმული გვაქვს ევროპულ ფედერაციულ მოწყობაზე. ამას აქეთკენ მივდივართ ჩვენ. და მე ამას ხედავ. ამიტომ თქვენ სულ მაწრილებთ რუსეთში და გეუბნებთ ჩვენ წამოვდივართ იქიდან. კი არ დასრულე წამოდგავ. იქიდან მოვდივართ ერთ-ერთი წამოდგა. შეხვედრებზე იგივე თუნდაც ევროპელებს უმართავთ, თუ არ გახდა მე დამატებული არგუმენტი ევროპელებისთვის. ან მაგალითად კანდელაკმა თქვა, ეს არის ანტი სახელმწიფოებრივი განცხადება, სწორედ აქედან გამომდინარე. კანდელაკის უფლებაა და კანდელაკსაც თქვა სხვა კანდელაკი არ მისოს. თქვა იმ პარამიზიდან განსხვავებით, პარამიზიდაზე გული მწყდება, იმიტომ რომ მართლა მიცოს და იცის რომ ეს თქველი არა ვარ. კანდელაკის მართლა არ მიკოს, იმიტომ რომ მართლაც გამოსტელია და საერთოდ გული ახალი სადარის ის კი არ მიცის. ანუ იმაგის მასალ ხალხზე მეორეთი გაიზენება არა ვარ. პარამიზიდეებზე მაგალითად დავდივლოთ და დავთვლი რომ ჯობია რომ სხვანაირად დაპარკო, იმიტომ რომ სხვები მის სამძლოზე, რასაც დაკლება მეგობრობა ქონდა და მასაც ამჭიდა მეგობრობა ქონდა რა, სხვები არ ამბობენ ამას, იმიტომ რომ კარგად იციან, რომ ეს ჩემი სიტყვა არის, ჩემი ტექსტი არაა, ჩემი პოზიცია არ არის. თუ ჩვენ ისევ და ისევ საქართველოს სახელმწიფო ინტერესზე გამომდინარე, საქართველოს საზოგადოებრივ ინტერესზე გამომდინარე, გაინტერესებს მინისტრი, არამატო რას ფიქრობს, რას აპარაკოს, როგორ მოქმედებს, მაშინ ეს არის შიხში, მომავალი გზა. ანუ ჩემი მოსმო თქვენთანაც და დიდი მადლობა ამისათვის, სწორედ იმიტომ რომ საზოგადოებას აუხსნათ, რომ თუ თქვენ გინდათ, რომ ამის გამო დამარხოთ, აღარ აღარ და პრობლემა არა, დამარხოთ და დაერკვე სინამდვილეში რას ვაკეთებ და საიტკენ მივდივარ, მაშინ ეს არის ჩიხი და მე სხვა მიმართულებით მივდივარ. საზოგადოების ინტერესები უნდა იყოს სინამდვილეში დადგენა, რა ვიცი, გადაწერა წამამდეს გიხართო, ხშირად ცოლას დავიწყებ, რომ თქვენ სამხედრო როგორც არა მინისტრი და მე როგორც ექსპერტი კონფლიქტოლოგი, ანუ თითქოს ეს რა ამბობა და რა გამოხმენი და ეს ამ მინისტრის განცხადებები ხო ცოტა სხვა იგი სადაც წერია როგორ უნდა განცხადდეს საქართველოს მინისტრი. ანუ ზირა ამბენი სკანდალი არ მოხდა. გულახდილი არაფერ მე პირიქით ეს კარგია საზოგადოება უნდა ფიქროს ამ რაღაცებზე. მე ვარ გულახდილი, არავის ამოწყობს, არავის ამოწყობს საზოგადოება. ყოველთვის გულახდილი ვარ, გულახდილი ვარ. ამ ფუნქციაში შეიძლება რაღაცა წამოხდეს კიდევაც. ამიტომ წამოსწედა თქვენ გახსოვთ საკაშნოროთ კარფაძე ყოფილი რადო საქართველოს შემოგნებაშიო? თუ არ გახსოვთ? კი, მახსოვს. 2012 წლის 9 აპრილს საკაშვილი იყო ქუთაისში. მან იქ თქვა არ მოსკოვის სოხუმის არასოდეს ვერა ვაკონტროლებდით სოხუმს. არა, არა, რა მოდიოდი კიდე ნახე კარგად რა, ამიტომ მოუსმინე თეთრი კოპიჯაკიაციო ფაქტარზე. ქუთაისში გამოდის და მოსო სიმღერები იყო თბილისზეო, ავლაბარზეო, რაღაც ქუთაისის კი იყო კაი სიმღერებიო. სოხუმის სიმღერები არ იყო, ამიტომ ის არ იყო სამსახურო შემოგებებაშიო. მაგრამ ამ რეალურობა იყო. ხო, არა, არა, ხო ხო მაგრამ არ იყო, არა. ამიტომ ის მოისმობდა რომ ხო და ამიტომ თუ ფაქტო არ იყო და იულე იყო. თუ აფა საერთოდ იცავ. არა, არ იცავ. შენ ფოკუსი ჩაატარე. შენ ცდილობ ახსნა სააკაშვილი და პრეზიდენტი, რომელიც მართავდა ქვეყანას, ხო და არ ცდილობ ახსნა ამხსნა მე. არა, მე ვერ ვიცი ახსნა, მაგრამ თქვენ სამივე დავთვალოთ. მინე ტრაგედია დაატყია ნიშნობო? ხო ჩაითვალა რომ ახსოს ოპოზიციას მაშინ ქონდა რა. მაგრამ ახლა ესეთი გახსნა გაჩვევები არ ყოფილა უკაცრავად რა. ასე რომ ანუ ოპონენტები ასე წამოცნებს ყოველთვის იყენებენ და თუნდაც ნიშნა ესეც უნდა გაითვალისწინო. ვიცი დამისხე მე ახლა ლაპარაკი. ვიცი დამისხე ლაპარაკი, რომ ესაა ჩვენი რეალობა. რატო ისეთ რაღაცებს წამოსწენია და ეს იქნებოდა რეიგანი იქნებოდა თუ ბუში იქნებოდა თუ რა ჟურნალისტებს რაღაცები ჩათო მიკროფონში. კარგით. ასე რომ ეს ყველაფერი მოსულა და მე მოვაკიდებას. თავარია საზოგადოებას რა უნდა აქედან ეს გაფიქსიროს და ჩათვალოს რომ ეს არის ჩეხი და მეტი არაფერი, იმიტომ რომ მართლა შეუძლებელია ეს იყოს ამ პოლიტიკის ნაწილი, თუ ჩათვალოს ეს არის პოლიტიკის ნაწილი. თქვენ რას თავაზობთ ამ შემთხვევაში საზოგადოებას? ფედერაციული მოწყობა? არა, მე საზოგადოებას ვთავაზობ ჯერობას. როგორ გვედა საქართველოს რო იყოს, სადაც აფხაზეთი იქნება საქართველოს შემოგებლობაში. შეყოფილოს სულ ფასოვანი თქო. დღე ჩვენზე არ არის ხოლმე მოკლედ. ჩვენზეა დამოკიდებული. აი ამაში საქართველოს ყوارე. მაგაზია და ჯერ ჩვენ ჩამოყალიბდეთ. როცა ერთი საქმე და მეოსახში მიგაქ ტვირთი, ამ საქმეზე ერთობთო გაიტანო, რომ სახში მეეტანო. თუ შაქ აქ ჩვენ აქ ვერ ჩამოყალიბდი, იქ როგორ მიიტანა მას? ამიტომ ამას განდენი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ჩვენ დავწერთ მართლაც ძალიან წარმატებით დავიწყეთ კონფლიქტების მოგვარების პირველი ეტაპი. რა არის ყველაზე დაბალი ეტაპი? ეს არის ძომის აღდგენა. სერიოზ საფრთხის პირობების შექმნა, ეს არის ეკონომიკური უთანასწორობის დამყარება, სოციალური პრობლემების გაკეთება. ანუ თუ გახსოვთ, ხო შტაინმაიერს დაიწყო რეზონანსის ეპოქაში,
სამი კალათის გაშედგებოდა. პირველი კალათა იყო სულ ეს საკითხები. ჩვენ სამ წელიწადში ეს წარმატებით გავიარეთ. არ ყავს დაღოტულები, არ ყავს დაღოტულები, მაგრამ ამის შემდეგ რა ხდება? ამაზე ხორ გავჩერდებით, არა? ამიტომ მე უკვე საზოგადოებას ვერ დავაოს სტატუსზე მომიჯე. მაგრამ მე საუ საზოგადოებას საერთოდ რა გინდა? როგორ გინდა ფაზაცი იყოს? როგორ ხედავთ აფხაზეთის ყოფნას საქართველოს შემოგლებს? დღესაც არის ის. ანუ დღესაც არის აფხაზეთ მაგრამ ჩავდი ბატონო, ასე თქო თქვენ განცხადების გამო უმრავლესობის წევრებსაც კრიტიკას იყო ანაკობახიძე. ბატონო, რა თქო უნდა? საკითხი რა თქმა უნდა საზოგადოების პრობლემა არის. რა გინდა ჩვენ, როცა პოლიტიკოსს არ გინდა. როცა ამიტომ ჟურნალს თავაზობ საზოგადოებასო, ასევე გამგაცხადებას გამოეხმაურა უკვე უშიშროების საბჭოს წარმომადგენელი ლევან ბოძაშვილი, ალბათ ნახეთ მისი განცხადება, რომ თქვა, რომ თქვა ასეთი რამ, რომ პრეზიდენტზე დაეთანხმა სახელმწიფო მინისტრი, თითქოს ქართული საზოგადოება ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით დისკუსიებისთვის მზად არ არისო. ბოძაშვილის განმარტება 2014 წლიდან აფხაზეთის და ზოგადად საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს საკითხებზე ფართო საზოგადოების დისკუსიის გამართვისა და კონსენსუსის მიყტების ცელობა არაერთხელ იყო სახელმწიფო მეთაურის მხრიდან. ეს ამბობს, რომ კერძოდ საქართველოს პრეზიდენტი ამ თემაზე ათენას შეხვედრა გამართა, მოწვეული იყო ყველა პარტია, ოპოზიციური საპარლამენტო არასაპარლამენტო, ერთადერთი პარტია, რომელიც არ მოვიდა, ეს არის მართველი კოალიცია და დღეში არ მოდიანო. და ის ამბობს, კი ბატონო, ეს საინტერესო არ, სამი შეხედვა შეუხედავ, აი, აკაკი არის პრეზიდენტთან თქვენ თქვენს თავაზობთ, ის ამბობს, რომ ჩვენ თავაზობთ, მაგრამ თქვენ არ მოდიხართ, ხო? მართველი პარტია არ მოდის ამ საქმეში. კაცო, თქვენ პოლიტიკა ფაქტურად საკაკად დაკოული ხართ. არც ჯერ შეხვედრა შეტანდაო. ერთხელ მაინც თუ მოწვევიათ იმ შეხვედრების მოწინები თქვენ. არა, მე არ მომწონს. ბატონო, რატომ გაჟღერდა? то რომ იყო დახურული. ანუ საზოგადოებამდე ეტადელი არ იყო. დემოკრატიო საზოგადო დისკუსია და არ არის ჩემო თახებში ეკრიბებია ხალხის არასამთავრობოები, ვერავინ ვერ დაეტრაბახავს ამდენს. ათი კი არა, წელწადში ეკვია თუ არის. ეს არ არის, ეს ჩემთან ოთახში კაბინეტში პრეზიდენტთან კაბინეტში ეს არის საზოგადო დისკუსია. აი თქვენთან არ არის. დაიწყო. ხო, აქ ჯერ ჩატარდა. დაიწყო. აქ ჯერ დაიწყო, ხო? და თქვენ ამავდროულს მითხარით, რომ სულ იმაში რევიო, რა ქვია, სკამებში. იმიტომ რომ მე გაჟღერებ მნიშვნელოვან თემებს. რომელი თემა გააჟღერა თუკი ბოძაშვილმა, რომელი საკითხი მნიშვნელოვანია. გარდაიცო თქვა, რომ ჩვენ დავიხილოთ მნიშვნელოვან საკითხებს. დამეწმეთ, მე კვირ არ გავარო ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, აქ კონკრეტ სხვა სხვათასე ფორმატებში მუშაობა. სამთავრობოებთან, სამთავრობოებთან, სხვა სხვა რაღაც უნდა შეხვდეს. ხო, რა არის დახურული გუნდი ამ შეხვედრებზე? არ არის სახელმწიფო მართავს სამი სტრუქტურა, ხო? ეს არის აღმასრულებელი, საკანონმდებლო და ეს რა ქვია, სასამართლო. მათ შორის არსებობს კონტაქტები, მაგრამ პარლამენტი, ეთიკაცია, მაგრამ პარლამენტი საზოგადოება არის, უსუფაშო ეთიკაცია, პარლამენტია. ხო, არა. ხო, თავრობა, მე ვარ. არა, თქვენ არ ახალგაზრდა წარმომადგენელს ეგეთი. ერთადერთი ადამიანი, რომელიც ხალხისგან ირჩევა, არის პრეზიდენტი. დანარჩენი ყველარი კოლექტიური. ამიტომ მათ შორის არსებობს ინსტიტუციონალური ბმები. ასე რომ, მე რომ მეკითხებით, ეს უნდა ჯავსო ჩვენ კითხავ, როგორ მოქმედებს ეს პოსტა თავრობასა და პრეზიდენტ შორის? ხო, და მე მოქმედებს. არა, მოქმედებს, მე არასდროს არ ქონია განცდა, რომ მეორემა კურთხევა პრეზიდენტს არ მიიწვია ეს ამ შეხვედრებზე. მე არ მახსოვს, ახლა ვერ მივიწოდე პირდაპირ, თავრობა უნდა მიიწვიონ. ანუ ჩემთან არ ვერ მოვა, როგორც თორსა პარლამენტს სადღაც იწოდე დეპუტატს კი ამიწვევენ. თავრობა პარლამენტის პერსონალურად ხო რა ხალხური პარტია ქართულ არა აშკარა ჩანს რომ ბატონიანის გაბრაზება არის ისკო ჩვენ დისკუსები არისო და მე გავიმეორებ რომ საზოგადო დისკუსები არ არის და არ თქვენ სხვადასხვა ეთერებში არ მოგიწვევიათ ის ხალხი ვინც იქ ისხდენ და ლაპარაკობენ და ამიტომ ასეთი დახურული ლაპარაკები ძალხშია და ძალბევრია ასე რომ ჩვენ მივედით ვარ მივედით ეს არ გამოცხავს იმას აცხადება თქვენ ხაზი თქვენს განცხადებაში რომ ეს არის ჩემი პოზიცია როცა ფედერაციაზე საუბრობდით და რამ თავრობს თავრობას არ არის ზათ ამ. ხო, ამ დრო არ, თავრობა კი არა ზათ, ამისთვის დრო არ არის. დრო არ არის ამისთვის ზათ. პირველ ეტაპზე ვართ მარტო ჩვენ ხოლმე. ამ თავრობას არ მოუწევს წელწადში არჩევნებია, ხო?
ყველა დაგავდგებით, ერთი ბორცა პარლამენტი არჩეული იქნება, ანუ ახალი მთავრობა შედგება. ანუ ამ მთავრობას არც და ვერც მოუწევს ამ სტატუსზე ლაპარაკი. ეს არის შემდეგი მთავრობებისაც ხალხს უცხო ამას ბრავო ბიჭი ვამბობ. ამავე ჩვენი თავი ამოცადა იყო პირველი ეტაპი, როგორც საფეხურ, მაგრამ საფუძველი ჩაგუყარა კომპლექსობრივისათვის. ეს ამას ხედავს ხოლმე ევროპელების და რატომ არ არის დრო იქნება გულებში ამ ხო რა როგორც ილია ჭავჭავაძე ამბობს ფოთრად ქვიში პატიოსელი დედაკაცი ხათოში შუშ ბავშვო ხო ყველაფერს საგებია მაგრამ ბიდო გადაუცდა სამი წელი გავიდა დოპროსკოპი რაც მეგობრებმა დავიწყეთ არასებობდა არც ერთ ხელმწიფოს დროს არასებობდა პირველი სამწლიანი ომაკვეთი როყოლოდა გამოპული სხვეტრი არ ქონოდა როყოლოდა დენილი და როყოლოდა არ ქონოდა დაკარგული სოფლები და ქალაქები სამი წელი ისეთ მშვიდობიანი პერიოდი გავიდა ვართ უნიკალურია თუ მათვისე კონფლიქტებში რომ ერთხელ დაგოპული არ აქვს არც ერთი დენილი არ აქვს არც ერთი ეთარება ხმა შეიძლება მიიყოს და მთელი სოფლიო ჩართულია ოღონდ უკან რაც ახლა ხდება იქ მაგალითად სხვა ჩვენებში ხო? აბა ოღონდ უკან წაგდება ეს მოსალე ჩვენ უკან 2012-ის მერე თუ 2020-ის მერე როგორ არის ჩვენ არის ჩვენი შემდეგ 2020-ის მერე ციკლოსები ასეთი კონცერტები მიიღა მას მერე რაც ომის მერე რუსეთ მოგვი აღიარა საერთოდ არის ჩაატენა აი იქ და ბაქოში რა ადამი აგუშა ამიტომ გეუბნები რომ არა ჩვენი დამსახურებები აღიარა სპეციალისტი გეუბნები როგორც ექსპერტი ხო თუმცა ხო როგორც არის როგორც სპეციალისტი გეუბნები არა 2012 წლიდან დაიწყოს ყველაფერი და თუ გინდა მეტო ერთხელ აფხაზთა შეხვედრის დროს სწორედ ეს მითხრეს აფხაზებმა რომ შენ რასაც ყვები 50 წელი როგორც ჩავთე კომპიუტერი ახლა აკათარა მაგთ უცებ ჩავთე კომპიუტერი და ამოყისე ვაქში მე საძებელი სისტემა მე კარგული ძალასაფათოა უცებ 88 და 12 წლამდე ყარე დაგუპული ადამიანების სია თუ რამდენი დაიყუპა გაყოფკაზე გასულ გალის რაიონში სწორედ ამ ასეთ ღონისძიებებში ხო 12 წლის შემდეგ წდება ასეთი ღონისძიებები ასეთ შემთხვევაში ანუ თამამად შემდეგ ვითხრათ რომ ასეთ რამ მომხმართალი ვარ აგერ საჯაროდ ლაპარაკობ ნებისმიერ ექსპერტშია და მეტკიცოს საპირისპირო თუ მე მართალი არა ვარ ასე ეს რეალობაა და კეთილი ვინებოდა დავინახოთ რომ ჩვენ რაც გვეუბნებით არაბაში ეს საფუძველი ჩავყარეთ ანუ შევქმნით სამშვიდობო პოლიტიკის პირობები საფუძველი პირობ შემდეგ ნაბიჯები რომ სხვა რა მოყვება ამას რეალური ნაბიჯი შეიძლება მოყვას მოყვა რა რა თქმა უნდა უნდა მოყვას კი ბატონო არ ვისვით არ ყლავთ არავის არ ჩავყავენ კარგი ბატონო შედა შემდეგ რა ხდება შემდეგ ხდება ის რომ სტატუსი ნა რა თქმა უნდა არა სტატუსი ბოლოშია შემდეგ იწება ხალხთა შორის ურთიერთობები და ეს უკვე დაიწყო 1000 ობით ადამიანი გამოდის უკვე დაუშვა საქართველოსში მოგვრავ საქმეებს გამო ხალხი ხედავს ამას ყველაფერს ანუ საჭირო და უკვირთ უკვირთ რომ ჩვენ არ გვაქვს საქართველოს ასეთი იყო ანუ ჩვენ შეიძლება რამე იყოს შევატყობინოთ აჩება მეტ აფხაზოს რომ საქართველოს ყვანერია და არ არის ის ის პროგეშინია და გეშინია ამდენს აბსოლუტურად უსაფუძვლოდ ანუ უნდა მოხდეს ხალხთა შორის მეტი კონტაქტები დამგებლობა ამას ხელი უნდა შევუწყოთ უმრავლეს ყოფა პროექტებით მათი ინტერესები დაკავშირებით ბიზნესი იქნება განათლება იქნება ჯანდაცვის მუშაობა მიდის ეხლა ვიზა ლიბერალიზაცია მოდი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ამ ვიზა ლიბერალიზაციით ისინი მეტად ენდობია ქართულ პასპორტებს იმოგზაურებენ სოფლიოში გარდა იმისა რომ ევროპაში იმოგზაურებენ პასპორტებს უკვე ამ პასპორტებს ბრაკი ბარებ ხელში უჭიოს ქართული პასპორტი სხვა რაგაცებს თუ მაინც ნეტალ პასპორტს უნდა ქართული პასპორტი, იმიტომ რომ მას ქართული ნომერია, ვერ დაიხოვა ამას ამბობენ სწორედ. ხო, ამიტომ აცადებენ რომ ეს არ ვინ. ხო, ხო, ამიტომ წელიწადში საშუალოდ 600-მდე ადამიანი ოკუპირებს ტერიტორიიდან იღებენ ქართულ პასპორტებს. ძირითადად უკვე ხალხია, ვინც ვალდებს პასპორტს ხელახლა. გალერები, ქართულები თუ ეთნიკური ქართველები 26000 კაცია.
ეს სხვა გასაგებია. ანუ რეგიონები იმას საქმე, ორი თუ პოლიტია, გაგა, ანუ აფხაზები, ეთნიკური აფხაზები ხო, რა თქმა უნდა, დაუსებზე. არა, ეთნიკური. ამიტომ ხო, რა თქმა უნდა. შეიძლება ახასობით ამას ლაპარაკი, კალენდრო ლაპარაკო, ასობით კი არა, 50000 კაცილება იყოს. შესაბამისად, ეს პროცესი არსებობს. მოიძავეთის მაგალითმა, კვიპროსის მაგალითმა გაჩვენა, რომ როგორც კი კვიპროსი კაცი ევროკავშირის წევრი მაგ, ან მოიძავეთო კი ევროკავშირის ლიბერალიზაცია, 30-40% გაიზარდა ოკუპირებულ ტერიტორიებიდან ხალხის ინტერესი ამათი სახელმწიფოს პასპორტის მიმართ. ასე რომ ეს არის ძალიან სერიოზული ფაქტორიც. ანუ ჩვენმა სამშვიდობო ნაბიჯებმა მოგვიტანეს საფუძვლის შექმნა. როცა ველაპარაკო ფედერაციაზე, მე კი ამას განცხადებს, კი არ გამოიწვია და ახლა მოვიდა ფედერაციის ძრო. თქვენ მეკითხები ისტორია, ჟურნალისტები მეკითხებია, მერე რა იქნება, როგორ ხედავ მომავალსო და მე ვამბობ რომ ჯერ დღევანდელი დღის წესში არ არის ეს საკითხი, მაგრამ ჩვენ დაგვიდგება ეს წესის შესაკითხი. ფედერაცია არის წარსული, რომელიც 1950-ში დაარსდა, ჩვენ არ დავიწყეთ. მე გეუბნები, რომ აფხაზეთ ფედერაცია მომავალი, ერთი კარგი ანეკდოტი იყო კომუნისტების პერიოდში, მოსწრების თბილისის ექსაზე ესა გაყიდველი ბაზარში და ერთი ადამიანი იქნება რაღაც მაკუმარწოდეს, იმას უნდა კაცანწადი ამის ყიდოს ეკიდე ძინავსო. ანუ შეიძლება კიდე ეს პირველის ფული შენ არ ახავ, შეიძლება ექსაზე არ გაყიდოდი დიდ ბაზარში და წვიყიდაო. ანუ შეიძლება ფედერაცია ძინავდა მოთ 200-ზე, მაშინ ეკიდე სამყარო. ანუ ასკი, ანუ ჯერ ფედერაცია არ მოწიფებულა ფაზებში. ისინი ამბობენ ყველაფერს უმართ, მაგრამ დღევანდელ დღეს აუცილებელია მას ნაპარაკი, რატომ? იმიტომ რომ დღეს არსებითად შეიცვალა რუსეთის ამოკიდებულება აფხაზეთის მიმართ. ყირიმა გამოამოყირავა ყველაფერს და თქვენ დაბ კონტაქტები აფხაზებთან, ვიცი და შეამჩნევთ ამას და დაგაწუნდებით ეს მოხალი ვარმე, რომ ეს იმიტომ რომ აფხაზები არაკირებენ აფხაზეთის დამოუკიდებლობას რეალურად უმას. ამის ფერიერი მაგალითი ყირიმის გარდა მეორე მაგალითი ზეგეწობილი უკანაო ხელშეკრულებები, სადაც პრაქტიკულად მოწაფოს ყოველგვარ უნივერსიტეტი და პოლიციაც კი იმას თქვია. მე ეთვისეს. ჩვენ რა უნდა ვიტყვი? თქვენ ეგეწოდებული გადაღებები, რომელსაც მე აღიარება, არაფერი არა ჩვენთან რეალურ ნამდვილ ფედერაციასთან შედარებით. სადაც მოგეხნებათ ყველაფერი. ფაკულტების მიმართ კი დამოუკიდებლობა, უსაუსად ყველა. ხო რა, რეაქცია არის ამაზე? რეაქციაზე, რეაქცია. თუ ხარ პოლიტიკოსი, კეთუნდები და კარგად იცოდე ამ რეკიმირა ამას გინიშნავს. შენ არ ვეძნობ ამ იმას შედეგს, მაგრამ ის უკვე იმანიც ის შედეგს მოგიდას, არა? ყველაფერი დროშია და გასაწევი. ჩვენ და გავაკეთოთ ჩვენი საქმე. თუ შენ საპოკავშირი მე არ მინდა და არავის არ უნდა გონი, ხო? ან ეს ჩაბარდა ისტორიას. აღიარების თუ შენ გინდა აღიარების კენია, რომ აგერ უშეც მაგალითი გა. არ შეიძლება არ მინდა, ხო? მაშინ სხვა რაღაც გზები უნდა ეძებოდა. სხვა რაღაც გზები არის ევროპული ფედერაცია. ნახეთ რა ხდება სოფლიოში, ევროპაში რა ხდება. შოტლანდიის პრობლემა, იქ ჩოტლანდიის პრობლემა, იქ ბასკეთის პრობლემა, იქ კატალონიის პრობლემა. ბრუსელი, ბრუსელი თუ ბელგიაში პრობლემებია. ანუ ყველგან ევროპა მიდის, გინდა, არ გინდა, მოგწოს, არ მოგწოს, დეცენტრალიზაციის აქ და და ამიტომ ევროპისგან ნულელოდები რომ შეიძლება ხათავზე ხელი გადაგისო, რიცი რა, ჩვენ მივდივართ დეცენტრალიზაციისაკენ და შენ კიდე უნიტარულ სახელმწიფო შექმნელი. ამიტომ ყველაზე ჩვენთვის მისაღები, ინსტიტუტისგან ყველაზე მისაღები ფაქტის გასაგები არის ჩვენს მიერ ნამდვილი ევროპული ფედერაციული მოწყობა. ამიტომ მე ამას ვამბობ, ყოველთვის ვამბობ, ეხა ხარ მოხდა რა. და როგორც მოგა კითხოთ, ჩვენი დრო იწურება, თქვენ თქვენ თავაზერ საინტერესო ფაზა, თქვენ პრემიერ-მინისტრი ერთად თუ გამოწვევის შესახება, რომ ამ ფრაზას გულისხმობდით რა. ხო რა, პრემიერმა თქვა რომ მაგალითად ერთად თუ გამოწვევა საინტერესო ეს არ აქვია, სამი საქვია. ღირებულება და მოსაჭიროა შეიძლება ამაზე ფიქრი. აი, ჩვენი რა გულისხმობდა ეს. არა, ნოვაგაში რა გაკეთე? ჯელობა რა ყოფილი ამაზე? იმიტომ რომ ჯელობა უნდა ყოფილიყო. ჯელობა მაგალითად რუსეთის ფედერაციის კონსტიტუციაში პირდაპირ წერია ჩვენი მეტოქე სახელმწიფოს კონსტიტუციაში პირდაპირ რომ ერთად თვითგამოუკვება რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში. ანუ პირდაპირ განსაზღვრა რუსეთის კონსტიტუციას არ არის ხელთამოსაკრავი, ანუ საერთაშორისო სერიოზული ფუნდამენტია. ანუ სხვადასხვა დამოკიდებულება ამის მიმართ. თუ კიდე იგივე აფხაზების მეტოქე თქვა და სახელმწიფოს კონსტიტუციაში თუ წერია. ხო იოლია მას ალაპარაკი რომ ერთად თვითგამოუკვება შევ დათავართ. რა პრობლემაა? როგორც საქართველოს შემოგლობაში. არა გეტყვია, როგორ თუ რუსეთ შეიძლება ცოტა შეიძლება. ანუ უამრავი ძელობის უამრავ საშუალებას შეიძლება ყველაფერი ესა. სამწუხაროდ არცეთ არასამთავრობო ორგანიზაცია, არცეთ კონფერენცია, არავინ არ აიწასეთ. რა არის ეს? არ ჩამოიყონ ასეთ საერთაშორისო სპეციალისტი. ერთმანეთი არ დააპირისპირა. ვინ არის მომხრე, ვინა წინააღმდეგი? რა მინუსებია ფედერაციაში? რა პლუსებია ფედერაციაში? ამაზე ძელობა, ამას ვერ გავაკეთებ. ამაზე ძელობას არ არის ამის თავად მიზეზი არის ის, რომ ხა ვერ ფიქრობს რომ რა აზრი აქვს აფხაზები ყველაფერს. რა ხო, ამ ეს ფიქრავს. და
კი ბატონო, ნახოთ მომენტში რა იქნება ბოლშევიკი ფამილია დაგისვათ, აი ასეთი ფერჩი სკანდალები ვახსენებთ, როგორც თქვენ სკანდალები დებატებია ჩვენ. თავრობაში ხომარ საყოლურობენ ამის გამო, ამ პრემიერ-მინისტრი ხომარ საყოლურობს. მაგრამ არსებობს სხვადასხვა შეფასებები არის ნამდვილად. ჩვენ კოალიციური თავრობა ვართ. არ არის, მე ვწირდება კონკრეტული კაფეო რაღაც დაკურცე. ზოგადად ახლა მე თქვენ ახსენეთ პირველ დაბორს კამერაში ახოვული, ხო? მიყვარდა თამაშები რეკატოს 40 მეტრი ვართ ორადიც ვართ უშლებს რა პასუხი მიღებული არის ბევრი მადლობა ბატონ ზაქარიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი დაგმოვიდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ გვექნება დისკუსია მოწმეთა დაკითხვის თემაზე სიცხვის სამართლის გარკვეული